ფინანსთა სამინისტრომ პირველად 400 მილიონი ლარის სახაზინო ფასიანი ქაღალდები გამოუშვა რამდენიმე კომპანიასთან თანამონაწილეობით. პროცესში ჩართულები იყვნენ ქართული საინვესტიციო ბანკები, Galten Target და შეფასე TBC კაპიტალი. სამინისტროს ცნობით გამოშვება მაღალი დაინტერესება გამოიწვია როგორც საერთაშორისო, ისე ადგილობრივი ინვესტორების მხრიდან. ძალიან მაღალი იყო მოთხოვნა და თავდაპირველმა განაცხადებმა შეადგინა 1,8 მილიარდ ლარამდე. პრაქტიკულად 4,5-ჯერ აღემატებოდა გამოშვების მოცულობას. უდიდესი წილი გაერთიანებული სამეფოს და ამერიკის შეერთებული შტატების ინვესტორების მონაწილეობა იყო და ასევე კონტინენტური ევროპის. აღნიშნული ფასიანი ქაღალდის ამ გზით განთავსება, რა თქმა უნდა, მიზნად ისახავს ადგილობრივი ფასიანი ქაღალდების ბაზრის შემდგომ განვითარებას, ერთი მხრივ ახალი ინსტრუმენტების გამოყენებით, ასევე გაზრდილი დიდი მოცულობის შეთავაზება მნიშვნელოვანია განსაკუთრებით არარეზიდენტი ინვესტორების ინტერესის დასაკმაყოფილებლად.